გამარჯობით, ხოთ მეგობრებო. ეს არის გადაცემა ფიქრი ამოძრავებული მომავალია. მე მისი ავტორი თეიმურ შაშიაშვილი ვარ. ეს გადაცემა ყოველთვის სამშაბათს მიდის 3 საათზე და მეურდება შემდგომ 9 საათზე. ამერიკაში და ევროპაში მცხოვრებთათვის მეურდება შუაღამისას. დიდი მადლობა ყველას, ვინც ახერხებთ იმას, რომ ნახოთ, ვინც გვეხმარებით იმაში, რომ ურჩიოთ ხმებსაც, რომ უყურონ ტელეკომპანია ქართულ TV-ს და უყურონ იმ გადაცემას, რომელსაც მე დღეს თქვენ წარმოგვიდგენთ. ყოველთვის ვცდილობ, რომ როდესაც პრინციპული რაღაც სათქმელია, არც არავინ დავაყენო უხერხულ მდგომარეობაში, ნუ თქვა მოსაუბრე და რაღაც ჩემი პოზიცია პირდაპირ გავუზიარო თქვა ტელემაყურებლებს. თავშევე მინდა ორი განცხადება გავაკეთო. პირველი ის, რომ ტელეფონი მიდევს მაგიდაზე, ველოდებით დღეს შევიტანეთ სარჩელი სააპელაციო სასამართლოში, რადგან დაგვიანებულად ჩათვალეს ჩვენი სმიერ შეტანილი სარჩელი თბილისის საქალაქო სასამართლოში. ნუ ეს გეუბნებით მოტივები არის სასაცილო, ანუ აშკარად ჩანს, რომ ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, ჩვენ გავასაჩივრეთ, ველოდებით ზარს მათგან და თუ ზარი შემოვა, პირდაპირ ეთერში გიპასუხებთ. მეორე, 4 საათიდან 6 საათამდე ყოველთვის არის მეცნიერთა კონგრესის დრო. ჩვენ მეცნიერთა კონგრესში დღეს დავითანფირეთ და მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ხალხი კიდევ ერთხელ რომ გაცნობიერდეს, რომელ პროგრამებზეა საუბარი და როგორი პროგრამები აქვს მეცნიერებს, ყოველთვის შევეცდებით, რომ ამ პერიოდში გაჩვენოთ ის ჩანაწერები, რომელიც გაკეთებულია და შემდგომში მოსახლეობა გზნობდეს იმას, რომ აი რისთვის იბრძოდა და რისთვის იბრძვის, აი ამ შემთხვევაში ჩვენი გუნდი, რომ არჩევნებში მივიღოთ მონაწილეობა, აი როგორია ჩვენი პროგრამები და როგორია ჩვენი ხედვა. აქ იქნება ის წერილიც, რომელიც თუნდაც გვითხარით, ვის გარეშე ვერ წარმოგვიდგენიათ საქართველოს პარლამენტი, საქართველოს ხელისუფლება, ანუ ეს არის მიმართვა საქართველოს მოსახლეობისადმი, რომელსაც პირდაპირ ასე აწერია, რომ მეცნიერთა კონგრესის მიმართვა საქართველოს მოქალაქეებისადმი, საზოგადოებისადმი, საქართველოს მეგობრებისადმი. გვითხარით, ვის გარეშე ვერ წარმოგვიდგენიათ საქართველოს პარლამენტი, საქართველოს ხელისუფლება. ეს ერთი უმნიშვნელოვანესი დოკუმენტია, რომელიც პრაქტიკულად გახდა ჩვენთვის ყველაზე დამაბრკოლებელი საარჩევნო გზაზე, რომ გავსულიყავით. აქვე არის, ესე იგი, აი ეს ბატონი ვახში ჯვანია, რომ ჩაუდგა სათავეში და ვინ რა არის, ან ვინ რა ღირს ქართულ პოლიტიკაში. ეს უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილებაა მეცნიერთა კონგრესის. მეცნიერთა კონგრესის გადაწყვეტილება გელათობა დავითობას მიღებული ეროვნულ სახელმწიფოებრივი დოქტრინა. აქვე თქვენ შეგეძლებათ მოისმინოთ, რას ნიშნავს მეცნიერების ერა, როცა ჩვენ ვამბობთ, რომ პრიმიტიული პოლიტიკური აზროვნების ეპოქა უნდა დასრულდეს და დაიწყოს მეცნიერების ერა. და ერთ-ერთი ეს და ხალხის წერილი, რომელიც ძალიან დიდი ხანია, აი წინა არჩევნების წინ დაიწერა და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ აი როგორი, აი ეს წერილი 3000 კაცის მონაწილეობით შედგა, მას შეუერთდა 100000-ობით ადამიანი და აქვე ჩვენ შევეცდებით, რომ გარკვეული პერიოდის შემდგომ აი ის, რაც დაკავშირებულია ემიგრანტებთან, სწორედ აი ამ ეს პროგრამებიც თქვენ ნახოთ აი ამ მეცნიერების დროში 4 საათიდან 6 საათამდე. დიდი მადლობა, რომ ვინც ხარ თქვენთან ერთად, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ განმეორებით, ეს 9 საათზე იქნება და შუაღამეზე შემდგომ და ამავე დროს Facebook-ზე იქნება წარმოდგენილი და ყველას, ვისაც სურვილი ექნება, რომ ნახოს ეს გადაცემა, ექნება სურვილი. პირველი დავიწყებ ჩვენი პროგნოზი. მე თავშევე მინდა ვთქვა, რომ ჩვენი პროგნოზებს, ეს არ არის ჩემი პირადი პროგნოზი, მეცნიერების პროგნოზი რა იყო. მეცნიერთა კონგრესმა გააკეთა პროგნოზი, რომ ევროპა იქცევა ისე და ჩვენ საქართველოს ხელისუფლებას 7 წელია ვეუბნებოდით, რომ ასე ნუელაპარაკებით ევროპას, ანუ ძალიან ენამოჩლექვით ელაპარაკებოდა 5-6-7 წლის წინ. იმას თვლით ჩვენ შეცდომად, აი იმასაც თვლით შეცდომას, რომ ენამოჩლექვით ელაპარაკებოდა და ფერქვეში იყო გაგებული და ამავე დროს იმასაც თვლით შეცდომად, რომ დღეს როგორ ილანძღება და როგორ იგინება. ჩვენ ვამბობ ძალიან წყნარად და მშვიდად, ეროვნულ სახელმწიფოებრივი დოქტრინა. აი ეს არის ის დოკუმენტი, რომელიც ქვეყანას უნდა ქონდეს და ნებისმიერ ეს უნდა იყოს ნათარგმნი გაეროს ში გაერთიანებული ყველა სახელმწიფოს ენაზე და ყველას უნდა უთხრათ, რომ ვისაც გინდა თქვენ საქართველოსთან ურთიერთობა, აი ეს არის, ვთქვათ, ჩვენი ეროვნულ სახელმწიფოებრივი დოქტრინა. მე ხშირად კითხულობ აი ამ
დოკუმენტი და რამდენიმე პუნქტს, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რომელიც თითქმის ყველასთვის უნდა იყოს, რომ ლაპარაკობთ რუსული და ერთმანეთს იმაშვენ, არც ოპოზიციამ, არც ხელისუფლებამ მხარი არ დაუჭირა ერთ ასეთ პუნქტს, რომელიც აქ არის ჩაწერილი, რომ საქართველო თანამშრომლობის, მეგობრობის ხელშეკრულებებს აფორმებს მხოლოდ იმ ქვეყნებთან, რომლებიც აღიარებენ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, პატივს სცემენ ჩვენს ტრადიციებს, სუვერენიტეტსა და დამოუკიდებლობას. აი, ამას რომ ხელს არ მოაწერ და გამოდიხარ შემდგომ რუსეთის წინააღმდეგ, მე გულისყვეთით ვამბობ, რომ ის ახალგაზრდებიც, რომლებიც რუსთაველის პროსპექტზე იყვნენ თვეების წინ, მათაც გაუგზავნეთ ეს და უთხარით, რომ წაიკითხეთ ეს. საერთოდ ჩვენ ვითხოვეთ, რომ მოგვეცით საშუალება, რომ წავიკითხოთ ეროვნულ სახელმწიფოებრივ დოქტრინა. არა, ამის საკითხვა არ მოხდა, არც ამ პუნქტის საკითხვა არ მოხდა, არც თვითონ არ წაიკითხეს, არც თვითონ არ თქვეს. არადა ეს პუნქტი პირდაპირ ამბობს იმას, რომ ჩვენ რუსეთთან აქედან გამომდინარე არ შეგვიძლია თანამშრომლობა, იმიტომ რომ ის არ ტერიტორიულ მთლიანობას არ აღიარებს და არ გვეხმარება იმაში, რომ ეს ტერიტორიულ მთლიანობა აღდგეს. ანალოგიურია ჩინეთი, რომელთანაც გაფორმდა ეს ხელშეკრულება. ხელშეკრულებაში არც კი ჩაიწერა, ჩვენ ვაღიარებთ ჩინეთის ტერიტორიულ მთლიანობას, მაგრამ ჩინეთი რომ აღიარებს ჩვენ ტერიტორიულ მთლიანობას, ესეც კი არ ჩაწერია. ჩვენ ამას ძალიან პრინციპულად, ადამიანურად, სწორად ვეუბნებოდით ხელისუფლებას. ეს არ იყო ჩემი პირადი მოსაზრება, ეს იყო მეცნიერთა კონგრესი, რომელიც 500 მეტ ძალიან წარმატებულ მეცნიერს, ესე იგი, აერთიანებს იმ მეცნიერებს, რომელთაც თანამდებობები კი არ უნდა, დანამედ უნდათ კარგი საქართველო, ძლიერი საქართველო, და იციან, რომ ეს ქვეყანა უნდა იყოს ბედნიერებით სავსე და ამ ქვეყანაში არ შეიძლება ცხოვრობდეთ ღარიბად. მეცნიერების დასკვნაა, რომ მდიდარი ქვეყანაა საქართველო. ტყუილს ამბობენ, რომ საქართველო არის ღარიბი ქვეყანა. მეცნიერები ამბობენ, საქართველო არის მდიდარი ქვეყანა, მაგრამ ცხოვრობთ ღარიბად. და ძალიან ბევრი რამ უზნაციის და სხვა გამოთქმები მოაქვს, რომ ჩვენ გლახები და მონები იმიტომ კი არ ვართ, რომ ღარიბები ვართ, არამედ ღარიბები ვართ იმიტომ, რომ გლახები და მონები ვართ. ჩვენ ძალიან დიდი, ჩვენ დავთმეთ ხალხის ხელისუფლება, ჩვენ პრაქტიკულად ჩვენი ხალხის ხელისუფლება და უფლის სამართალი და ჩვენი ხალხის სამართალი პრაქტიკულად ერთმანეთთან იყოს ძალიან ახლოს, თუ იდენტური არ იყო, მაგრამ ჩვენ დავთმეთ როგორც უფლის სამართალი და დავთმეთ როგორც ხალხის სამართალი და ოლიგარქების სამართალი დავამკვიდროთ ქვეყანაში. ქვეყანაში, სადაც მოსახლეობა მხარს უჭერს იმას, რომ ოლიგარქების სამართალი იყოს, სადაც იმ პარტიებს უჭერს მხარს, რომ ესე იგი, სადაც ოლიგარქები არიან, ნუ თავისთავად ცხადია, რომ სიკეთე ვერ იქნება მომავალში. მე ამას გამოკვეთილად ვამბობ და ჩვენი პროგნოზი რა იყო, ნახეთ, რომელსაც ჩვენ დიდი ხანია ვეუბნებით, 4-5 წელია მეცნიერთა კონგრესი ამბობს, რომ ევროპაში, სადაც არჩევნები ჩატარდება, ყველგან ხელისუფლება შეიცვლება. კეთება თუ არა ეს? ყველგან, სადაც დღემდე არჩევნები ჩატარდა, ყველგან ხელისუფლება შეიცვალა. იმიტომ რომ ევროკავშირი თვითონ გაემიჯნა და ევროკავშირი თვითონ დაუპირისპირდა ევროპულ ღირებულებებს. ჩვენ რას ვამბობდით? საქართველოს ხელისუფლებამ ურთიერთობაში ევროპასთან გამიჯნეთ და უთხარით, ჩვენ ვაღიარეთ ევროპულ ღირებულებებს. ის იდენტურია ქართული ღირებულებების, ის იდენტურია ქრისტიანული და მართლმადიდებლური ღირებულებების, მაგრამ ის რაც არის ევროკავშირის ღირებულებები, ის მოდის წინააღმდეგობაში ევროპულ ღირებულებებთან. ჩვენი პოზიცია იყო, რომ ის 12 პუნქტები და ისინი რომ მოდიოდა, ჩვენ ვეუბნებოდით, რომ ეს პუნქტები კი არ მიიღო, თქვენ უთხარით, აი ჩვენი ეროვნული სახელმწიფოებრივი დოქტრინა არის ეს და ჩვენ ერთმანეთს ვჭირდებით, ჩვენს გვინდა ევროპა და თქვენს გინდათ საქართველო ევროპაში, იმიტომ რომ ევროპა, საქართველოს აქვს ისეთი მდებარეობა, ეს ღვთისმშობლის ქვეყანაა, რომელიც ყველასთვის მნიშვნელოვანია, დღეს მთელი მსოფლიოსთვის გახდა ყველაზე საჭირო ქვეყანად იქცა საქართველო, და როცა ყველა საჭირო ქვეყანა ვარ ჩვენ, აი ამ დროს ვიყავით და ვრჩებით, ამ დროს ხან რუსეთს ვეგებოდით ფეხვეში, ხან დასავლეთს, და არასდროს ქართული პოლიტიკა არ ყოფილა. ისას დღეს ხდება, ეს ქართული არ არის, არ შეცდეთ. ურა პატრიოტიზმი ქართული ვერაზოს ვერ იქნება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აი შევესწები რომ ერთი ზარია, თუ ეს არის საარჩევნო კომისიიდან უპასუხებ. დიახ. გამარჯობათ. თბილისის სააპელაციო სასამართლოდან. დიახ. დიახ. ილენა თოდუას თანაშენზე. ილონა, დიახ. დიახ.
დიახ, დიახ. დიახ. დიახ, დიახ. რას ნიშნავს კანონით დადგენილი ვადა? როგორ? ესე ჩვენ არ დაგვასწრებენ და ისე მოხდება განხილვა? Ну, წინასწარვე განსაზრულია რა გადაწყვეტილებასაც მიიღეთ. Мен გაუცებული ვარ პირდაპირ ჩვენი გასწრების გარეშე. Эхла მე ვარ პირდაპირ ეთერში, მე სუსტად გავკეთე განცხადება, რომ თუ დამირეკავენ პირდაპირ ეთერში, უპასუხებთ კი ამ ტელეფონს. Эхла ტელევიზია ქართული ტივის პირდაპირ ეთერში ვარ, თქვენ საუბრ იმით ვიმეორებდი გვარს და სახელს და ყველაფერს, რომ მოსახლეობ ხალხმა იცოდეს, რომ ვაზუსტებ მე, რომ თქვენ მიიღეთ ჩვენი სარჩელი, მაგრამ ჩვენ არ მიგვიწევთ და ჩვენს გარეშე განიხილავთ. Сори, ხომ? სასამართლოს თქვენ ყველაფრის უფლება მოსილება გაქვთ, დიახ. გასაგებია კარგი, დიდი მადლობა, დიდი მადლობა, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. აი ესეც კიდე ერთი სასაული, თქვენ მოისმინეთ თვითონ. კარგი ეროს პირდაპირ ეთერში მოხდა. ესე სარჩელი მიიღეს, მაგრამ ჩვენ არ მიგვიწევენ და ისე განიხილავენ ჩვენ სარჩელს. რა ვქნათ ბატონებო? აი ხომ ხედავთ, ნახოთ ღმერთმა ქნას, რომ გადაწყვეტილება მიიღონ ისეთი, რასაც ჩვენ ვითხოვთ. თუ ეს მოხდება, თავისთავად ცხადია, რომ ვიტყვი მაშინ, რომ რაღაც სასამართლოსადმი კეთილი განწყობა ბრუნდება. მე ვერასდროს ვერ დავიბრუნებ დღევანდელი საარჩევნო კომისიისადმი, ცენტრალური საარჩევნო კომისიისადმი კეთილი განწყობას, იმიტომ რომ რეალურად ეს არის მონური ფსიქოლოგიით სავსე, ხელისუფლებისადმი უშიშროების მუშაკებით სავსე ორგანო. ბატონი გიორგი კალანდარაშვილი გახლავთ ქუთაისიდან და ეტყობა, რომ ყველაზე მეტად დავალება რო ქონდა, რომ არაფერი დასამონ, ყველაზე მეტად ქუთაისელ კაცს მემჩაგრავს. გასაგებია, დიდი მადლობა მას, დიდი მადლობა მისი ოჯახის წევრი და მისი ახლობელი ბევრი კაცემს პასუხს. ეს არ არის პრობლემა. რეალურად ესე იგი, თქვენ ნახავთ აი ამ გადაცემის შემდგომ რა პროგრამებით ვარ ჩვენ და ვის არ აძლევენ ნებართვას. რადგან ეხლა ეს ჩართვა მოხდა, მე ამიტომ მე არ დამავიწყდება ეს, როგორი იყო ჩვენი პროგნოზი, მე ეხლა კიდე ერთხელ გიმეორებთ, რომ ესე იგი ჩვენ წარვადგინეთ 27000 ხელმოწერა. მაგრამ აღმოჩნდა, რომ გამოგვიგზავნეს ჩვენ ელექტრონული ფოსტით ფორმა, რომელიც უნდა შეგვებსო. მე ვაღიარებ, მე მივიღე ერთი ფორმა, მაგრამ იმდენად საიტონში ვიყავით და საიტონში ვიყავით ერთი რამის გამო. 18 პარტია შევიკრიბეთ, ველოდებოდით რომ საბოლოო პასუხი უნდა ეთქვათ ყველას. ჩვენ შევეცადეთ რომ დავლოდებოდით, ყველაზე ბოლოს აუბარი შედგა საქართველო პარტია საქართველოსთან. მე არ ვთვლი რომ ეს პარტიები ძალიან მნიშვნელოვანია, ვინც იყო ეს 18, იმიტომ რომ არ მიიღო ეს წინადადება, რომელიც შეთავაზა მეცნიერთა კონგრესმა ეროვნული თანხმობის პარლამენტის შექმნის თაობაზე ბიძინა ივანიშვილს. ეს არის უდიდესი შეცდომა და ღალატი ქვეყნის ინტერესისთვის. არ მიიღეს ის იმ პარტიებმა, რომლებიც ესე იგი იკრიბებოდნენ ნათელაშვილის ოფისში, ესეც ღალატია. რეალურად არ მიიღეს ესე იგი ის რაც რაციონალური, კარგი, აი რომელსაც მეცნიერები ამბობენ რომ დიდი ნახტომი გაკეთდება, ეს არ მიიღეს. ამიტომ მაშინ ვთქვით რომ ვისაც მიგაჩნიათ რომ კარგია, მოდით ის ხალხი შევიკრიბოთ. აღმოჩნდა თავიდან 18. ზოგი საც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 
ერთი. ეთყობა მიდიოდნენ, რადგან ჩვენ პოლიტიკური განაცხადი გაკეთებული იყო ხელისუფლებასთან. ძალიან ბერმა, ძალიან ადამიანურად და გულწრფელად გვითხრა, რომ ხელისუფლებაში მიგვიწვიეს იმის შემდგომ, რაც თქვენთან გამოვაკცხადეთ აი ურთიერთობა მეცნიერთა კონგრესთან და გთავაზობენ რაღაც წინააღმდეგებს და თავაზობენ რაას. მოგეხმარებით 1%-ის გადალახვაში 1.2 მილიონ ლარს მიიღებთ, მაგრამ 5%-იანს ვერ გადალახავთ და მოცემდით იმას. ასე ნელ-ნელა გაიყვანეს ამ 18-დან ბოლოში 5-მა მოვაწერეთ ხელი, ამ 5-დან 3 ხელი მოვაწერეს დოკუმენტს საჯაროდ სახალხოდ. ორი ტელევიზია ესრებოდა, ორთავე სახელისუფლებო,
იმედი და მეორე კიდე ტივი რომ არის აი. ესე იგი არც ერთმა და არც მეორემ ესე იგი არაფერი არ გააშუქა იმედი და რუსთავი 2. არც ერთმა და არც მეორემ არაფერი არ გააშუქა. იმ 5-დან 2 დღეში უკვე რომ დავდეთ მასალა Facebook-ზე 3 წავიდა და 3-ვე რეგისტრირებული გახდა. დავჩით 2-ნი მამული ძალიან კარგი სახელწოდებით და ძალიან ღირსეული თავმჯდომარით და წევრებით. და ბატონი მამამული, ბატონი თეიმურაზ ბობოხიძე და იმასაც თვლი ბედნიერებად, რომ ბატონი მამალაძე, რომელსაც სამეფო პარტია გვაქვს შექმნილიო, ჩვენ გვითხრა, რომ თქვენთან ჩვენი მოადგილე იქნება და ჩვენ თავიდან ბოლომდე მხარს გიჭერთ, თურმე ამ დროს ხელმოწერებს აგროვებს და არავის არ გაუგია, პარტიის მოადგილეს არ გაუგია მისი ხელმოწერების შეგროვება და რეალურად გაატარეს რეგისტრაციაში. ოღონდ ჩვენთან არ დარჩენილიყვნენ ბევრნი და ბატონ თემურ ბობოხიძის მოადგილეც კი მიიწვიეს და თანამდებობა მიცეს, მაგრამ ნუ ვერ გატეხეს თვითონ ბატონი თემურ ბობოხიძე. ხიზე დავჩით ჩვენ 2-ნი და ამ 2-მა გავაკეთეთ მეცნიერთა კონგრესმა მიმართვა რომ გააკეთა იმას გამოეხმაურეთ და ვთქვით რომ ჩვენ უერთებით მეცნიერთა კონგრესის ამ მიმართვას და შევთანხმდით იმაზე რომ უთმობთ ჩვენ ჩვენს პარტიას ჩვენ ვიბრძოლებთ არა პარტიისთვის არამედ ვიბრძოლებთ იმისთვის რომ მეცნიერთა კონგრესის აი პროგრამები რომელიც გაკეთებული აქვს ვის აქვს მსგავსი რამები აი პროგრამები რომელიც 20 წლის განმავლობაში და განაახლეს ბოლო პერიოდში მეცნიერებმა დაწერეს ესე იგი უნიკალური პროგრამები 60 პროგრამა არის ისეთი რომ საქართველოს მოსახლეობის როგორც მინიმუმ 80% მოდის ესე იგი მოტივირებული ხდება ანუ იცის რა უნდა გააკეთოს და რისთვის ცხოვრობს ამ ქვეყანაზე აი ესეთ პროგრამები აქვს მეცნიერებს ამ პროგრამებით მოდიან და მოდიან კრიტერიუმებით როგორ უნდა შეიქმნას ეროვნული თანხმობის საპარლამენტო გუნდი ამ შემთხვევაში თუნდაც რამდენიმე კაცი შესულიყო ამით გაკეთდა მიმართვა მოსახლეობისადმი რომ ასეთი კრიტერიუმებით რომ პარტიიდან პორტიაში მორბენალი არ გვინდა ვინც ფული მიიღო ივანიშვილისგან სააკაშვილისგან სოროსისგან რუსეთიდან ამერიკიდან დასავლეთიდან საერთოდ ესენი არ გვინდა სუფთა ხელების და პარტიების გარეთ უფრო საინტერესო ხალხია ვიდრე პარტიებში, ანუ ეს იქნებოდა პარტიულ პრაქტიკულად უპარტიოთა. ჩვენ არ შევდიოდით ამ შემოდგენილ გესმით თქვენ, ჩვენ რაგორი ნაბიჯი გადავდგით, რომ ამ ორმა პარტიამ ჩვენ უარი ვთქვით. პარტიისთვის ბრძოლაზე უარი ვთქვით, ჩვენი წევრების ამ სიაში შესვლაზე და მეცნიერთა კონგრესს დაუთმეთ და უთხარით თქვენი კრიტერიუმებით ხალხი რომ დაასახელებს, აი ეს ხალხი თქო და შეშინდნენ. პირველი რომ დაასახელდა, ითქვა რომ მე პრეზიდენტ ტომის კანდიდატი ხალხის იქნება ლადო ჭანტურია, რომ აი აქ ძალიან ბევრი საინტერესო პიროვნება შემადგენლობაში, ვთქვათ, ყველა უწესიერესი კაცია ვინ ჩაყვანილი, ამაზე ვერავის, დაწყებული ლადო პაპა ვარ, ამას გახოგიძე, ზურაბ ხონელიძე, გურამ ქართველიშვილი, ეს ეროვნული გამორჩეულ გიორგი დემურ გიორხელიძე, ნიკოლოზ ჩხეიძე ამერიკაში ჩვენი დიასპორის ხელმძღვანელი, ერეკლე შონია, უბწყინვალესი პიროვნება, ესე იგი სამყაროსა და ადამიანის ურთიერთობებს შესწავლობს, სამი თაობა მისი და ეს ცნობილია ბევრისთვის. გია კვაშილავა უძლიერესი მეცნიერი რომელსაც ამოკითხვა გააკეთა ამის და რომელსაც 7 ქვეყანაში მკითხულობს ლექციებს და საქართველოსში ფაზისის აკადემიის პრეზიდენტია როგორ ღირსეულად სახელმწიფო მიატოვა და მან 1750 წელი ფაზისის აკადემიის აღინიშნა ესე იგი შემდგომ კახა შენგელია უნივერსიტეტების მსოფლიო საბჭო არსებობს უნივერსიტეტების მსოფლიო საბჭოს პრეზიდენტი არის ქართველი კაცი ორჯერ არ ყოფილა საბჭოთა კავშირის ქვეყნებიდან პირველად მოხდა და ეს არის ქართველი და მეორედ მსოფლიოში პირველად აირჩიეს და ეხლა კიდე საბჭოს თავმჯდომარედ ტოვებენ მსოფლიოს უნივერსიტეტების სადაც ჩადის ქვეყნის პრეზიდენტები და პირველი პირები ხდებიან. მე რომ ნახე როგორ მიიღო ის ესე იგი ჩინეთის პრეზიდენტმა, ასე მე მგონი ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლები არ მიუღიათ. აქვე გიორგი თანდილაშვილი, ახალგაზრდა ფერმერი, უბწყინვალესი პიროვნება, ანა ძაძამია, ახალგაზრდა პედაგოგი, სტუდენტური პარლამენტის წევრი, დავით გალეგაშვილი, მეცნიერების დოქტორი, საბანკო საფინანსო სისტემის და ესე იგი სოფლის მეურნეობის ხაზით პროგრამების უნიკალური მწოდნე, რომელსაც დიდი ისა აქვს გავლენიდან მეცნიერების დოქტორი ლუკა კაზანჯი 24 წლის კაცი რომელიც დასახელდა ალექსანდრე კასრაძე ესე იგი აი სოციალური დიზაინერი
პროგრამის ეკოსოფელი, აი შალვა კაჭარავას იდეების განტარებელი და ბატონი ზურაბ ქამსუეშვილი აკადემიკოსი, რომელიც ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტებზე მუშაობს და აქვს ძალიან დიდი თეორია. შავ ზღვაში 1000 ლიტრა ღვინოს აძველებს, უნიკალური, მსოფლიოში უნიკალური. აი ასეთი ხალხი დასახელდა. ეხლა თქვენ წარმოგიდგენიათ ასეთი ხალხი და ვის ასახელებს? ან ნაციონალური მოძრაობა, ან სხვა პარტიები, ან ვის ასახელებს? თქვა ესე იგი ოცნება, ოცნება ორი კანდიდატურა მიც მინახე. ისინი შეიძლება კარგი ბიზნესმენები არიან, მაგრამ ისინი ხო პოლიტიკოსები არ არიან? არს გოგოჩაი ლუკიძე, რომელიც ესე იგი ჯერეთი თუ ასეთი ძლიერია, რაჭალე ჩხუმი ქვემოსვანეთი, კი მაგრამ მეოთხე ჯერ თუ მესამე ჯერ რატო ვირჩევთ? თუ მეხუთე ჯერ ერთი და იგივე კაცს და ესე იგი სულ ერთი რაჭიდან ხო არსებობს? იქ ქვემოს სვანეთი არსებობს კიდე ლეჩხუმი, ნუ იქაც ხო არიან ადამიანები? არა, კითხეთ ვინმეს როგორ არის, ნუ არ ვიცი ახლა ვთქვათ იმ თუნდაც მეცნიერები ვინც იმ ხარიდან არიან, თუ ვინმეს კითხეს, მე ეჭვმეპარება რომ ვინმე სერიოზულ კაცს მის კანდიდატურა დააყლემინა იქნებ. ან ვთქვათ ბატონი ვასილ ჩიგოგიძე, რომელიც დასახელებულია გურიაში, ვინ არის კინის დეპარტამენტში ძალიან მდიდარი კაცი, ფულიანი კაცი, აშენებს ახლა სახელმწიფოს მხარდაჭერით ძალიან დიდ სახლებს, $300-400 უჯდებათ კვადრატული მეტრი, $1500 ყიდიან, ასე აკეთებს ეს მარტო მასე როარ თქვა დეპუტატების უმრავლესი, ესენი დაასახელეს, იმიტომ რომ ამათ ხალხი რომ მოისყიდონ და ჩვენ გვექნება პრაქტიკულად მილიონერების პარლამენტი, ნასლად იმისა რომ პოლიტიკოსების პარლამენტი იყოს. ახლა ამათ ფონზე ეს ხალხი ვის უნდა? აი ამიტომ შეეწინააღმდეგენ ამას ყველაფერს და გაუწიეს წინააღმდეგობა. პრინციპი იმის კი არა, თემურ შაშიაშვილის კი არ ეშინიათ, მით უფრო პარლამენტში ჩვენ არ ჩევდიოდით, არა, ჩვენ აციაში არც ვიქნებოდით. აქ ეშინიათ იმ პრინციპის, რომელიც მეცნიერებმა ჩამოაყალიბეს, ანუ პროგრამები, რომლებიც 90% პროგრამებს, რომელიც ხელისუფლებას აქვს დღეს უარყოფს, თუნდაც აი დასაქმება როგორიც გააკეთეს 200-300 ლარიანი და პირიქით იმას აკეთებს, რომ ფერმერებად იგივე ფულით, ფერმერებად და მდიდარ ადამიანებად აქცევს ამ ხალხს, უაღრესად საინტერესო პროგრამ მებია დემოგრაფიის ხაზით, ნუ ესე იგი ეკოლოგიურად სუფთა პროდუქციის, ბალნეო ბიზნესი, ბალნეო ესე იგი როგორც იტყვიან ჯანმრთელობის ხაზით ეს ბიზნეს პროგრამები და ბევრი სხვა რამ, რითაც საქართველო გამორჩეულია. ყველაფერი ეს პროგრამები დევს, არა ინტერესებს. ნაცვლად ამისა დაიწყეს 200-300 ლარი სასაფლაოებზე გააფორმეს ხალხი და დადიან ახლა რომ ხმარო მიცენ, ეს ხო დაქცეული ქვეყანაა, მე 2 წელს გეტყვით კიდე თმაღალზე დაგიდგე თუ ასეთ ქვეყანაში გინდა ცხოვრება. ერთ სიტყვით, არავის ეს თავიდან არ უნდა და გაგვაფრთხილეს ჩვენ რომ თქვენ თუ არ იქნებით ლოიალური ოცნების, ჩვენ ლოიალური ვართ ყველა იმ პოლიტიკური ძალის, რომელიც საქართველოსთვის იბრძვის. გამორიცხულია რომ იმ პროგრამით, რომელიც აქვს ნაციონალურ მოძრაობას, რომელიც აქვს ნაციონალური მოძრაობისგან განაყოფებს, რომელიც აქვს ხაზარაძეს და სხვებს, როგორ შეიძლება ეს არის გლეჯვის, ძერძარცმის პროგრამები, როგორ შეიძლება ამის მხარდამჭერი იყო, როგორ შეიძლება ოცნების პროგრამების მხარდამჭერი იყო და ლოიალური იყო ოცნების პროგრამების მხარდაჭერი? აა, არ ხარ ოცნების პროგრამების მხარდაჭერი, მაშინ არ დაგიშვებ და გააკეთეს ყველაფერი. ვინ რეგისტრაცია ჩვენ გითხარით, შევიტანეთ 27000 ხმა იმის გამო რომ თურმე იქ ემბლემა ისე არ გადაიტანა კომპიუტერმა, ამის გამო დაგვიბრუნეს 27000 ხმა. 3 დღე მოგცეს, 3 დღე რომ შეგვეგროვებინა ახლა შეგვეგროვებინა 32000 ხმა წარმოადგენთ. ჯერ ეს იყო რაღაც წარმოუდგენელი, თვითონაც ეჭობდნენ რომ ამას ვერ გააკეთებთო. მე უკვე აქ დაიწყეს ამის ისა და ხელგის არ არის, კალიგრაფია არ არის კარგი, იქ კუჭავა არ იკითხება, კუჭიძე უფრო იკითხება რაღაცა და ასე შემდგომ. ნუ ამის იმით ესე იგი 9000-მდე, ანუ რამდენი ჭირდებოდათ ის ესე იგი როგორც იტყვიან დაახარვეზეს. ჩვენ წარმოადგენთ სააპელაციო სასამართლოში, პირველი ინსტანციის სასამართლოში წავაგეთ, მხარი დაუჭირეს 51 ოთახში, როგორც იტყვიან გამოგვიტანეს განაჩენი და მე ვიჩივლეს სააპელაციო სასამართლოში. მინდა ვთქვა რომ გაჩნდა რაღაც იმედი რომ კოლეგიამ ეს ყველაფერი ესე იგი მიიღო და გააუქმა როგორც პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება, ისევე საარჩევნო კომისიის ხელმძღვანელის გადაწყვეტილება და დაავალა მას რომ 9000 დახარვეზებული გადაეთვალა. ამ 9000-ში 140 ფურცელი იყო, რომელიც აღდგენას ვითხოვდით ჩვენ. 144200-ია. ალბათ ერთი 100-ის პარლებში ვფიქრობდით, რომ შიგნით რაღაც გამოჩნდებოდა. 140 ფურცლიდან ერთი რო აღედგინათ, 140-ვე უნდა აღედგინათ. არ აღადგინეს.
და ესე იგი დანარჩენში სადაც ჩვენ არ გვიგონა რომ რაიმე უნდა ყოფილიყო 700 საჩვენ სასარგებლოდ გამოჩნდა. თქვენ წარმოა როგორ უნდა ენდო იმ საარჩევნო კომისიას, რომელმაც 4500 ხმაში 700 ხმა მოკპარა. აი როგორ უნდა ენდო? ვინმე მოვიდეს და გითხრას, რომ არასწორს ვამბობთ. როგორ უნდა ენდო ამ კომისიას? აი ამ საარჩევნო კომისიას. 40000 ლარი ქონია ხელფასი, თუ მეტი არა, თავისი ყველაფრით მილინებები და ეს რომ 50-60000 ლარი. თემურ შაშიაშვილისთვის ეხლა თუ დავალება აქვს, ის ამას დაკარგავს, აი იქ ხალხი და ყველაფერს ასრულებენ ისე, ანუ ესენი არიან მდიდარი მონები. საქართველოს ყველაზე დიდი ტრაგედია დღეს არის მდიდარი მონა. დიდარი მონები არიან ის დეპუტატობის კანდიდატები, ვისაც ასახელებენ, დიდარი მონებით იქნება სავსე ოცნებისაგან, ესე იგი ხელისუფლება ანალოგიური იქნება სხვა პარტიებისაგან, საქართველოს იქნება არა უფლის სამართალი, არა ხალხის სამართალი, არამედ საქართველოს იქნება ოლიგარქების სამართალი. და ჩვენ მივართ ან რევოლუციასთან, ან შიდა რევოლუციასთან, ან საქართველო დაიცლება. მე დიდი ხანია შემაშფოთა იმენ რომ გავიგე რომ 10 დღის წინ 10 ქალბატონი ცირეწლოვანი შვილებით, მათ შორის ხელში აყვანილი შვილებით, 23 თუ 24 ბავშვით, სადაც ყველა ცირეწლოვანია, წავიდნენ $800,000 გადაიხადეს თითოეულში და წავიდნენ ამერიკაში, ბუშინძინ პენსილვანიაში იყვნენ. გესმით თქვენ, საქართველო დაიცლება. არავინ არ დარჩება იმ ქვეყანაში, სადაც ოლიგარქების სამართალი იქნება. არავინ არ დარჩება იმ ქვეყანაში, სადაც დიდრები აიღებენ სიმაღლეს. საქართველოს გამოსავალი არის მხოლოდ და მხოლოდ ინტელექტუალურ რევოლუციაში, საქართველოს გამოსავალი არის პრიმიტიული პოლიტიკური აზროვნების ეპოქის დასრულებაში და მეცნიერების არის დაწყებაში. მეცნიერებაზეა ორიენტირებული ყველა ქვეყანა დღეს მსოფლიოში. საქართველომ უარი უთხრა მეცნიერებას და მეცნიერულ პროგრამებს. აი ნახეთ თქვენ, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხაზგასმა მინდა გავაკეთო. 22 რიცხვში მიიღო სააპელაციო კომისიამ გადაწყვეტილება, საარჩევნო სააპელაციო სასამართლომ გადაწყვეტილება, რომ გადათვალეთო. არჩევნების პერიოდია, ყოველ საათს აქვს მნიშვნელობა, ყოველ დღეს აქვს მნიშვნელობა. 5:22, 23, 22-ში 2 საათზე გამოიტანეს გადაწყვეტილება. ანუ 22-ის დღე ხო დარჩა? 22, 23, 24, 25, 26, 5 დღის განმავლობაში ვეხვეწებით, რომ გადათვალეთ, იმიტომ რომ 26-ში და 27-ში, არა 27, 28, 29-ში არ იქნება პარტიის თავმჯდომარე თბილისში და საქართველოში, იმიტომ რომ მან პირობა მიცა, რომ დაღესტანში ამ მუსლიმანურ სახელმწიფოში, რომ თვითონ დაღესტელებმა გადამირჩინეს, შეინარჩუნეს, შამილმაც კი რომ თქვა, რომ ეს ქართველები ჩვენი ზმამიერიან და ამ ეკლესიას არ შეეხოთო, მეცხრე საუკუნის ეკლესია დღეს საქართველოსგან უყურადღებოთაა მიტოვებული და მე დავპირდი იქ მოსახლეობას, რომ ჩამოვიდოდი გარკვეული პროგრამით და ერთად გვეფიქრა იმაზე, როგორ მოუვაროთ ამ ქართველთათვის ბიბლიურ ადგილს. მე გავემგზავრე 27-ში, მაგრამ ნახეთ 22, 23, 24, 25, 26-ში ხვართ ჩათ გააკეთეს ისა ესე იგი დათვლა. რატომ 27-ში გააკეთეს მანდა მაინც? მე რომ უნდა წავსულიყავი. 28-ში მოაწერა ხელი ესე იგი თავმჯდომარემ, კომისიის თავმჯდომარემ და 8 საათზე შეატყობინეს SMS-ით ბატონ გიორგი კუჭავას, ჩვენს წარმომადგენელს საარჩევნო კომისიაში, რომ ხვალ მოდითო. და იმ დღეს კი არა, ხვალ მოდითო და ათვლა დაიწყო იქედან, როცა ხელი მოაწერა. ანუ ჩვენ მივიღეთ მეორე დღის 12 საათამდე აზრი არ ქონდა მისთვის იქ და მივიღეთ 2 საათზე, ანუ 29 რიცხვში. მე არ ვიყავი თბილისში. როცა გავიგე ეს ამბავი, დაჩქარებულად მე იქ ჭირდებოდა დრო, რომ გველაპარაკა, რომ ამ დიდ საქმეს დიდი პატრონობა ჭირდება, მაგრამ ესო შევიტყვე, დავიწყე უკვე 1000 კილომეტრი გავიარე იქ საზოგადოებრივი ტრანსპორტით. აი დიდუბის ავტოსადგურიდან რო წავედი, დიდუბის ავტოსადგურში მე დავბრუნდი, ესე იგი პრაქტიკულად გამთენიისას 30-ში. და ამ დროს ხედავთ რა ხდება, ზუსტად რომ იცოდნენ, რომ არ მიქნებოდი 27, 28, 29-ში, მაშინ დაატრიალეს ყველაფერი ესენი. და ესე იგი ჩვენ დაგვიკარგეს საღამოს 8 საათიდან მეორე დღის 2 საათამდე, ვიდრე მოგცემდნენ ამ დოკუმენტს, დაიკარგა რამდენია? ნახეთ თქვენ თვითონ 18 საათი. და ჩვენ როგორც მივიღეთ 2 საათზე 29 რიცხვში, მე დავბრუნდი 30-ში, დავწერეთ ყველაფერი. ჩვენ არ გვაქვს ადვოკატების აყვანის საშუალება, ფინანსები არ გავგაჩნია. ჩვენ თვითონ ვიწვალეთ, გავაკეთეთ რაღაც კონსულტაციები და დიდი მადლობა ყველას, ვინც გავგიწია ეს კონსულტაცია და შევიტანეთ საარჩევნო, რომ მივიღეთ, რომ ჩაგვაბარეს
საარჩევნო კომისიის გადაწყვეტილება 29 რიცხვში 2 საათზე, ზუსტად 31 რიცხვში 2 საათისთვის ეს ჩაბარებული ქონდა. თურმე დაგვიგვიანებია ის 18 საათი, რომელიც წაგვართვეს. Ну, разве უნდა ვილაპარაკოთ? Да არც განიხილა პირველი იმის სასამართლომ არც განიხილა. ეხლა მე ზარი რაც მომწეს, ეს არის თქვა სააპელაციო სასამართლოდან, იქ ვინმე თოდუა იხილავს ამას, დაგვირეკეს და ჩვენი დასრების გარეშე. ცუდია რომ ჩვენი დასრების გარეშე, მაგრამ დარწმუნებული ვარ თუ კარგ გადაწყვეტილებას მიიღებენ, მე ვიქნები ის პიროვნება რომელიც ყველგან საჯაროდ და სახალხოს ვიტყვის რომ რაღაც სინათლე გამოჩნდა. რაც გითხარით იმას უკეთესი რა უნდა იყოს რომ უნდა ეამაყათ იმით რომ ქართველი კაცი წავიდა იმაში რა ქვია ეს ამ ეკლესია მარიამობა დღეს მუსულმანურ სახელმწიფოში ქართული ეკლესია ყურადღების გარეშე არ დარჩა წავიდეს სანთლები როგორც საქართველოსთან ასევე პატრიარქის ნათლობის ეკლესია ვლადიკავკაზში წმინდა გიორგის ეკლესიაში ავიდეს სანთლები კავკასიის ერთიანობა ჩვენი ერთობას ჩავიტან ეს სანთლები და რო შევედი ეკლესიაში ერთ სანთელი არისო მართმადებელ ეკლესიაში და 1000 კილომეტრი რო გავიარე ავანთე სანთლები განათ და ნახეთ რომ დევს ეს ყველაფერი ნაცვლად იმისა რომ მადლიერება იყოს ქვეყანაში დაგსაჯეს დაგსაჯეს თავში გვირთყამენ მაგრამ კიდე ერთხელ ვიმეორებ უბედურება იმაში კი არა რომ წაიქეცი ჯერ ერთი წაგვაქციეს მაგრამ არ წავიქცევით ჩვენ უბედურება იმაში კი არა რომ წაიქეცი უბედურება იმაში რომ ადგომა არ გვინდა ჩვენ ავდგებით და ავდგებით ისე მაგრად რომ ამას ძალიან ბევრი ვინმე დაინახავს რომ არავითარი უკან დახევა არ იქნება მე ვერ შემეგუები ვერასდროს დიდრების ბატონობას ამ ქვეყანაში და მე ვერ შემეგუები ვერასდროს ოლიგარქების ბატონობას ამ ქვეყანაში ხმამაღლა ვამბობ ბიძინა ივანიშვილის ფული მონაგონი იქნებოდა ვინც დღეს არიან იგივე ამ სილიკონმანგანუმზე და იმაზე რას უშვებიან ხალხს ხედავთ თქვენ იმაში და რასახლები და რაები იყიდეს ყველაფერი ეს ალკე სასაუბრო თემაა შემდგომ ამათ ბატონობას ამათ ჩემოდნებით მოქონდათ ფული რომ აგვეღო ჩვენ და ვისი ფული იქნებოდა მონაგონი იქნებოდა მათი ფული მაგრამ ღალატი იქნებოდა ქვეყნისთვის წესიერებაა დაჟილი ქვეყანაში წესიერებაა დაპატიმრებული ქვეყანაში ჩვენ განახლებული ეროვნულმა მოძრაობამ უნდა ესე იგი ეს დაპატიმრებული წესიერება უნდა გაანთავისუფლოს შიშველხელებიანი ხალხის ეს უნდა დაბულ ხალხის სამართალი უნდა აღდგეს უფლის სამართალი უნდა აღდგეს საქართველოს უნდა განთავისუფლდეს ულტრა და ფსევდოლიბერალებისაგან და საქართველოს ხელისუფლება უნდა განთავისუფლდეს ურაპატრიოტებისაგან ურაპატრიოტიზმია დღეს ლიბერალებშიც ოცნებაშიც ყველა პარტიაში ეს არის ურაპატრიოტიზმი მე არ ვიცი რამდენად ხშირად გადაცემს ტელევიზია ქართული მაგრამ ნახეთ როგორი კომპოზიტორის როგორი გამონათქვამია პატრიოტიზმი რომ სპეციალობად იქცევა მაშინ უბედურება იწყება იქო უბედურება იწყებაო დიახ უბედურება იწყება როცა პატრიოტიზმი სპეციალობად იქცევა როდესაც ეკლესიას აი რა გადაწყვეტილებები შეთავაზეს ეკლესიაში უფრო ესე იგი რასაც სახელმწიფო თავაზობს საქმე ეკლესიაში ადვილად არ ეთანხმება მას თუმცა ეკლესიისთვის ვითომ ერთი შეხედვით კარგი უნდა იყოს მაგრამ უამრავი ესე იგი ქართველი მუსულმანი ცხოვრობს ირანში უამრავი ქართველი მუსულმანი ცხოვრობს თურქეთში უამრავი ქართველი მუსულმანი ცხოვრობს აზერბაიჯანში უამრავი ქართველი მუსულმანი ცხოვრობს აჭარაში უამრავი აფხაზი მუსულმანი ცხოვრობს აფხაზეთში და აქ არის კიდე ესე იგი როგორც ეკლესია ხელობაში მაქვს სომხური ასევე აზერბაიჯანული მიმართულების არა ჩვენ ძალიან კარგადაა ის რაც არის კონკორდადი შედგენილი არაფერი მას არ ჭირდება მაგრამ სწორედ ი ყალბი ეროვნული პათოსის და ყალბი ეკლესიური ხალხის ხალხი უფრო დღეს ვითომ პატრიოტობს და უფრო ეკლესიურობს მე ძალიან კარგად ვიცი რომ ისინი ვინც ხმამაღლა ლაპარაკობენ ამას ეროვნული არ მითხრაო ეხლა რუკრი კანტარიას უთხეს გახსოვთ არა ეხლა არ მითხრაო რომ ეროვნული რამე ჩაიწეროს აგო ისინი დღეს გამოდიან ეროვნული მით არაფერი მათ ჭირდებათ ეხლა ეს დღეს თანამდებობისთვის ყალბი ეროვნული პათოსი დემოკრატიის თამაში ესე იგი სოციალური დემაგოგია აი რომელიც აპოგიაშია და ელიტარული კორუფცია სახელმწიფო კორუფცია აი ოთხი რამ რაც ჩამს დღეს ქვეყანას ამის წინააღმდეგ იბრძვის სწორედ მეცნიერთა ის პროგრამა ეს კოალიცია რომელშიც ორნი დავჭი 18-ის ნაცვლად თეთრები და მამული მაგრამ ჩვენ არ შევცვლით პოზიციას ყოველ შემთხვევაში ჩემი გადაწყვეტილება ძალიან მყარია და არავითარი განახლებული ეროვნული მოძრაობა რომელმაც
როგორც ვიმეორებ, დათყვევებული წესიერება უნდა გაანთავისუფლოს. Უფლის და ხალხის სამართალი აღადგინოს ამ ქვეყანაში და ურა პატრიოტიზმისაგან გაანთავისუფლოს ქართული პოლიტიკა და ურა ულტრალიბერალებისა და ფსევდოლიბერალებისაგან გაანთავისუფლოს. ეს არის ის, რაც აი ამ ზარმა გამოიწვია. Უბრალოდ ბევრი რა მაინც მინდოდა რომ მეთქვა. ეხლა ისევ დაუბრუნდები და მინდა გითხრათ რომ პროგნოზი ჩვენი, როცა ვამბობთ რომ აი მოსალოდნელია რომ იქნება გადატრიალება, რომ იქნება არეულობაში და ან საქართველო დაიცლება და საქართველო აღარ იქნება, ტერიტორია იქნება საქართველო, მაგრამ ქართული სული აღარ იქნება, ქართველობა აღარ იქნება. რეალობა ეს გველოდება ჩვენ წინ. Да, ეს არის საშინელება, კიდე ერთხელ ვიმეორებ, რაც წინ ჩანს. მეცნიერები ამბობენ ამას, ეს არ არის თემურ შაშიაშვილის აზრი და მეცნიერები ეუბნებიან ხალხს და სახელმწიფოს, ეხლა ვიღაც ამითხრა რომ გამოვიდეს და მეცნიერებათა აკადემიამ მოიწონოს ეს. ჩვენ თავაზობთ აკადემიამ მეცნიერებათა აკადემიას, კი ბატონო, მოისმინეთ ჩვენ ჩვენი მოსაზრებები იციან მათ და ჩვენ პოზიციას არ ვიცვლით. Просто მიმესმის მათი მდგომარეობის და ამ დეტალებზე ეხლა არ ვსაუბრობ. აი ეხლა მინდა გითხრათ რომ აი დააგვედით ორი ციფრი მინდა გითხრათ. აი ასე რომ ლაპარაკობენ ქვეყანაში რა მდგომარეობაა. პირველი ციფრი 2 მილიარდია ბანკების მოგება საქართველოში. შვიტვეში 2 მილიარდი სუფთა მოგება აქვს ბანკებს. მეორე 2 მილიარდია მოგების გადასახადი საქართველოს ბიუჯეტში. ანუ თელ საქართველოში ეს მოგება საიდან შედის? ბანკებიდან, სათამაშო ბიზნესიდან, რომელიც კატასტროფაა, ჩემი საზრით კატასტროფაა, რომ სათამაშო ბიზნესი ქვეყანაში არის და ეს უამრავმა ქვეყანამ აგზალა, რუსეთმაც კი, აზერბაიჯანმაც კი, თურქეთმაც კი, ამერიკაში ხეს გამორიცხული, საქართველოში აქედან შედის კრიპტოვალუტა, ენერგეტიკიდან, ანუ ხალხის ჯიბიდან ამოღებული ფული ეს. და რაც ყველაზე მთავარია, მოგება ბანკების, რომელიც ხალხისგანაა ეს ყველაფერი, აი გარედან რომ იხდიან, წავიდნენ ჩვენი თანამემამულეები და აღებულ ვალებს და იმას იხდიან აქეთ. აი ისინი რომ წავიდნენ, რომ კითხეთ ჩემს ერთ ნაცნობს, როგორ წადით აქეთ, სესხები ავიღეთ, ანუ სესხები და 10 ქალბატონი, მცირეწლოვანი შვილები წავიდნენ საქართველოდან, 23, მათ შორის 13 თუ 14 ბავშვია ხალხო და ყველამ ფული ისესხა ბანკში და მიდიან ამერიკაში სამუშაოდ და 8000 ლარი გადაიხადა 2 წლის ბავშვი ხელით რომ იყავს, იმაშიც 8000 ბავშვი გადაიხადა. ვის გადაყავს ესენი ქართველებს? შედით Facebook-ზე და წაიკითხავთ ყველაფერ ამას. ძალიან ბევრი ხელისუფლებასთანაა დაკავშირებული. ისინი ვინც აკეთებენ, ვინც ამას აკეთებს, ხელისუფლების გარეშე ამას ვერ გააკეთებდნენ. ისევე როგორ ძალიან ბევრი რამ, რომელიც შესავლის პროცესში აქვს მეცნიერთა კონგრესს, კიდე გამოვა წინ ამ იმაზე. მე გითხარით ორი ციფრი. 2 მილიარდია სუფთა მოგება ბანკების და სახელმწიფოს მოგებაც მთლიანი შვიტვეში არის 2 მილიარდი. გესმით ბატონებო, თქვენ რომელ ქვეყანაში მცხოვრობთ? ეს ქვეყანა ვის ემსახურება? ვინ იყრიან კენს? ბანკირები. ვისგან ფინანსდებიან ეს პარტიები? ბანკირებისგან. ვის მოუგეს ეს ფული ბანკირებმა? ხალხს. ციფრი ერთი კიდე მინდა დაგისახელოთ. 261 მილიონი. ვიმეორებ, 260 მილიონი შვიტვეში გაიცა შტატგარეშე მუშაკებზე ხელფასი სახელმწიფო სამსახურში. ამდენი ფული ყველას რომ კონდეს, ესაა ბევრი. 261 მილიონი და 261 მილიონი შტატგარეშე მუშაკებზე, შტატიანზე მილიარდებია გაცემული. 261 მილიონი დამატებით დაჭირდათ ხალხის მოწვევა და 261 მილიონი ესენი ვინ არიან? არჩევნები. 40 მილიონია თვეში, ხომ? 40 მილიონი თვეში იანგარიშეთ ეხლა რომ გაყოთ, ну вот 1000 ლარი რომ გამოიტანოთ, ხეფასე რამდენი კაცის დასაქმებას ნიშნავს ეს 40 მილიონი თვეში? ერთი ნულს მოაკლებ, ესე იგი 400000-ია, მეორე ნული რომ მოაკლო უკვე 40000 კაცი დარჩა, ანუ პრაქტიკულად გამოვიდა რომ 40-20-30000 კაცზე მეტი დამატებით ყავთ აყვანი, რა თქმა უნდა საქართველოს
10000 კაციც არ უნდა და შტატ გარეშე თავთავანილი. ეს ახალი არ არის. ამას აკეთებდა მიხეილ სააკაშვილი, ამას აკეთებენ ესენიც, რომ ხალხი მოისყიდონ. გადაიყვანეს ამიმგეზე კიდე იქეთ ვიმეორებ, რომ სასაფლაოებზე და ამაზე მიემაგრეს ხალხი და ეს კატასტროფაა და საშინელება. Ну რა ხდება, რა გითხრათ ახლა რომ ეს ახლა პროგნოზი რომელიც მე გითხარი თქვენ ჩვენი პროგნოზი გამართლდა თქო ჩვენ ამბობდით სადაც ჩატარდება არჩევნები ევროპაში და არა მარტო ევროპაში ყველგან ხელისუფლება შეიცვლება იმიტომ რომ ეს ხელისუფლებები არ არის ხალხის ხელისუფლებები და რაც გერმანიაში ხდება კიდე გერმანელ ხალხს მოანატრეს ფაშიზმი ნეოფაშისტები აირჩიეს ორ მხარეში ორ ძალიან წამყვან მხარეში გერმანიის შეშფოთებულია შოლცი შეშფოთებული უნდა იყოს იმიტომ რომ უსუსტესი კანცლერი იყავს როგორც თვითონ გერმანელები ამბობენ მე რა უფლება მაქვს რომ ვილაპარაკო აი გერმანელებთან რომ მქონდა საუბარი ამბობენ იმას რომ ჩვენი სირცხვილია ეს ყველაფერიო და აი წარმოიდგინეთ რომ რა მოხდა იქ რა მოხდა საფრანგეთში ნახეთ რა მოხდა ხდება გერმანიაში ვხედავთ სადაც კი ჩატარდა არჩევნები ყველგან იცვლება აი საქართველოში რომ ხელისუფლება 10 წელი კი არა ერთი არჩეული 4-5 წლის არჩეული ხელისუფლებები შეცვალეს საქართველოში ხელისუფლებას რომ ეთქვა რომ ჩვენ იცით რა ჩვენ პატრიოტები ვართ ჩვენ ეროვნული ძალა ვართ და აი ამიტომ ოპოზიციას და პოზიციას ყველანი გახდნენ უკვე ულტრა ურაპატრიოტები ურაპატრიოტების არჩევა ქვეყნის დეგრადაცია ო როგორი მინდა რომ პატრიარქი ერთხელ გამოვიდეს და თქვას რა არის ნამდვილი ეროვნული სული, ქართული სული, რომ აბსოლუტურად შორსაა ის იმისგან, რაც პოლიტიკურ პარტიებშია და რაც ის სახელისუფლებო თუ მის ოპოზიციურ პარტიებში ეს რადიკალურად სხვა ის რაც ქართულ ცნობიერებასთან, ქართულ სულთან, პატრიოტიზმთან არის დაკავშირებული. ეს აბსოლუტურად სხვა არის. ურაპატრიოტიზმი ნებისმიერი ქვეყნისთვის დამღუპველია. აი ურაპატრიოტიზმი ღუპავს დღეს საქართველოს. არა, ურაპატრიოტები გახდნენ ულტრალიბერალები, ფსევდოლიბერალები ურაპატრიოტები არიან. ეს პირველად მოხდა, რომ ურაპატრიოტიც ხარ, ფსევდოლიბერალიც ხარ და ულტრალიბერალიც ხარ. ერთდროულად ეს იყო წარმოუდგენელი. აი დღეს მოხდა ეს საქართველოში. ისეთი ადამიანები, აი ხლა ხო თქვენ ხო წარმოგიდგენიათ რესპუბლიკელები ღმერთი არ გწამსო და ხაზარაძე მიდის და ამბობს პატრი რომ ჩვენ მხარს უჭერთ რომ სახელმწიფო ლიგიად გამოცხადდეს ნუ რისი მხარდამჭერია ხო ვიცით ძალიან კარგად რასაც ნიშნავს ეს მაგრამ მე მაინტერესებს პირველ რიგში უსუფაშვილი რატო რჩება ამ შემთხვევაში იქ რომელიც და არამარტო უსუფაშვილი იქ ისეთი პოლიტიკური წარმომადგენლები არიან რომ სამარცხვინოა რომ ისინი როგორ შეიძლება იყვნენ ვთქვათ ვიმეორებ იქ სადაც რელიგია სახელმწიფო კონკორდანტი სხვა რამეა ცივილიზებული რაღაცაა გაკეთებული და ეს ყველაფერი შეიძლება რაღაც დასახვეცი იყოს თუნდაც ეს კონსტიტუციური ცვლილება იყოს საჯარო რატომ არჩევნების წინ რატომ არჩევნების წინ ამაზე ლაპარაკი კონფედერაციული მოწყობის სისტემა არის კატასტროფა რომელსაც შემოგვაპარებენ ჩვენ ხალხო გამოფხიზდეთ ეს არ არის ისეთი რამ და განახლებული ეროვნულ მოძრაობაზე რომ ლაპარაკობთ ჩვენ აი სწორედ ეს არ არის შემთხვევითი რამ. ეს არის სწორედ ის, რაც დღეს ჭირდება საქართველოს. სამწუხარო ის არის, რომ აი ვთქვათ, დიდი შემომძახებელი არ არის. აი დიდი შემომძახება შეუძლია გააკეთოს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა. მინდა ვისურვო, რომ გააკეთოს, მანდა თქვას, რომ ეს არ არის ქართული სული, რომელიც პარტიებში ტრიალებს დღეს. ეს არის ისო შეინარჩუნოთ ან მოიპოვოთ ხელისუფლება და რომ მოიპოვებთ მე რასაც აკეთებთ კი ვხედავთ. როგორ შეიძლება საქართველოს პატრიარქი მხარს უჭერდეს იმ პარტიებს, სადაც ფულით იქნებიან, ვთქვათ, ესენი დეპუტატები დასახელებული. გურიაში ვთქვათ, მოულის ეხლა ჩიგოგიძე იმას დაიხარჯება, მე ეთქვიან, რომ ერთ 10 სახს აგაშენებინებ და ამოიღებან ფულს. ისევე იქნება იქეთ ელუქიძეს, ანუ ბიზინევანიშვილი ფულსაც არ ხარჯავს უკვე. აი ისე აკეთებენ ყველაფერ ამას. მე გაუცებული ვარ პირდაპირ, გაუცებული. რა გვაკადრეს, რა გვიქნეს და რასთანაა ეს დაკავშირებული ყველაფერი? რა გვაკადრეს, რა გვიქნეს და რასთანაა ეს დაკავშირებული ყველაფერი? ეს არ არის ნორმალური მდგომარეობა, ბატონებო. არ არის ნორმალური მდგომარეობა. თქვენ გნებავთ, გაიზიარეთ ეს ჩემი შეშფოთება, გნებავთ თუ გაიზიარებთ. მე მინდა ბოლო ნაწილში შევეხო ინტელიგენციის როლს. ნებისმიერ დროს, ნებისმიერ სიტუაციაში თავარ სიტყვას ამბობდა ინტელიგენცია. ზვიად გამსახურდია,
რომ დაიწყო ეროვნული მოძრაობა, მიუხედავად იმისა, რომ კონსტანტინე გამსახურდიას ოჯახის წარმომადგენელი იყო, რომ მეცნიერი და ინტელიგენტი იყო თვითონ, პირველი ვისთან წავიდა, წავიდა იმ ეტაპზე, ვინც იყვნენ ავტორიტეტები და მათთან ისაუბრა, ვინ იყვნენ ესენი. ძალიან ბევრი ხო შეგვიძლია ჩამოვაყალიბოთ და ვთქვათ, არა, თქვენ ხო წარმოგვიდგენიათ, როცა რეზო თაბუკაშვილი იყო ცოცხალი, როცა ნიკო ჭავჭავაძე იყო ცოცხალი, როცა აკაკი ბაქრაძე იყო ცოცხალი, როცა რეზო ჯაფარიძე იყო ცოცხალი, როცა მურმან ლებანიძე იყო ცოცხალი. მე მახსოვს, ზურაბან ჯაფარიძის ოჯახის წევრი ვარ და ზურაბან ჯაფარიძესთან მოვიდნენ და თხოვეს ხელმოწერა, რომ ხესები არ ავაშენოთო და თხოვეს ხელმოწერა. ანუ ინტელიგენცია იყო და არეშინოდათ, არეშინოდათ. ზურაბან ჯაფარიძემ მოუწერა ხელი და მე მომიხადა ბოდიში და მითხრა, რომ მაშინ თქვა რაღაც გარკვეული პოსტები მეჭირა და მითხრა, რომ კი სიძახარ ჩვენი, მაგრამ ბოდიშს გიხდიო რა, ეს ქართულისაც მეუთხარი სწორად გააკეთე. და სწორედ ეს იყო მაშინ, რომ ჰესის მშენებლობა რო არ მოხდა, მე ვიყავი ერთ-ერთი მთავარი ფიგურა, რომ ვთქვი, რომ არ მოვაწერ ხელს ამასკო. ქალაქის ხელმძღვანელი ვიყავი ქუთაისში და ჯუმბერ პატიაშვილმა რომ დამირეკა და მითხრა, რომ ხელს არ აწერ და რაღაც, მე ვთქარი არ ვაწერ, იმიტომ რომ მე არ მინდა, რომ ქუთაისის თავზე აშენდეს ისეთი რამ, თუნდაც თეორიულად შესაძლებელი იყოსო მთელი დასავლეთ საქართველო და ქუთაისი წაიღოს მეთქი. ზედმეტი არ ვთქვამს არაფერი ბატონ ჯუმბერს და კრემლის გადაწყვეტილება შევცვალეთ. კრემლის გადაწყვეტილება ქუთაისს შევცვალეთ. ამას ხელი მოაწერეს ინტელიგენციის წარმომადგენლებმა. რამ შეგაშინათ ბატონებო? ყველაზე ძუძ ცუც საქმეს დღეს საქართველოს უკეთებს რობიკოსტურუა. რატომ? იმიტომ კი არა, რომ ივანიშვილთანაა. იმიტომ, რომ ივანიშვილს არ ეუნება რეალური მდგომარეობა რა არის ქვეყანაში. თუ არ იცი, იკითხე მაინც. ყველაზე ძუძ უკეთებენ ის მომღერლები და ისინი, ვინც მის ირგვლივ ტრიალებენ ივანიშვილის. ძალიან მწუხარ, რომ ამ სიაში ნონა გაფრინდაშვილიც შედის უკვე. ძალიან მწუხარ და რომან რურუას ვეუბნები, რომ შეამტრიეთ კარები, მიდით და უთხარით, რომ ქვეყანაში არ არის ნორმალური მდგომარეობა. ხალხი გმინავს გაჭირვებისგან. დაუდექით ხალხს, რომ ინტელიგენტი არის ის, ვინც ხალხთან დგას. ძალიან მინდა, რომ მეცნიერებათა აკადემიის რაღაც დიდი განცხადება გაკეთდეს და ითქვას, არა ვინმე საწინააღმდეგო, არამედ რეალურად რა მდგომარეობაა ქვეყანაში. ხომ იცის ეს ეკონომიკის ხაზით რა მდგომარეობაა? ძალიან ბევრმა ხომ იციან, ეს აკადემიკოსები არიან იქ. აკადემიკოსია ბატონი ჯიბუტი, რომელმაც ამისინ ისეთი რამე მითხრა, მე რომ მეგონა, რომ რაღაც მე მქონდა რაღაც მძიმე, იმან გაცილებით უარესი რაღაცეები მითხრა. თქვენ აკადემიკოსები ხართ ბატონებო, თქვენ ხართ ის ხალხი, რომელთაც ავტორიტეტი გაქვთ, უნივერსიტეტების რექტორები იყავით, სტუდენტები გიცნობენ, უდიდესი ავტორიტეტი აქვს ბატონ როინ მეტრებელს. ძალიან მინდა ბატონებო, ძალიან მინდა, რომ ან თქვათ, გვითხრან ჩვენ, მე დამიძახონ მითხრას, მე რომელიმე მითხრას, რომ ბატონო თემურ, აჭარბებ, ცდები, არ არის ასე, ქვეყანა შენდება, გამოდით და თქვით ეს. ძალიან მინდა, რომ აი თქვი და მესამედ ვიმეორებ, შევხვდე ბატონ ტარიელ ხარხელაურს, რომელიც იჯდა იქ, როცა მე ეს იყო ორთავეს შეკრებაზე იყო, მე მგონი, როცა ოფისის გახსნა იყო და მცხეთაში რო ქონდა შეხვედრა. მცხეთაში შეხვედრაზე რომან რურუ არ მიიწვიეს, მცხეთელი, რომელსაც სასწაული გააკეთა მცხეთაში. არ მიიწვიეს, რატო? იმიტომ რომ რომანი მაინც ინსპირონება ხელს აწევდა და ითხოვდა, რომ მომი, როგორ ითმენთ, ესე იგი ხალხს მირეკავენ აი ამ შეკრებებზე ყველა პარტია. ფულს უხთიან ბევრს, მირეკავენ რა ფულია პარტიებში, ნახეთ თქვენ თავის ნებით. გამოაცხადეთ ეს, თქვენ მონები მოვლენ იქ, ვისაც თქვენ უნდათ ერთგულება დაგიმტკიცონ, თორე ვინ მივა ეხლა თავის ნებით, ოცნების და ნაციონალური მოძრაობის იმაზე, რას ამბობთ ხალხო? მიყავთ ძალით, ხომ? და ძალიან ბევრი ხმას არ მიცემს კიდე იმ პარტიებს, რომელთა მიტინგებზე მიდიან. ეს ხომ რეალობა, მაგრამ ამაზე არ არის ლაპარაკი. თქვათ, ხეს ხალხი ხომ მოიყვანეთ? იმაში მაინც ეცით პატივი, რომ იმ რეგიონის ღირსეულ წარმომადგენლებს, ინტელიგენციის, მიეცით სიტყვა. იმ რეგიონში მცხოვრებ ხალხს მიეცით სიტყვა. მიხვალთ ექვსი კაცი დადგებით, წაუკითხავთ ლექციას, მაგრამ ტელევიზიით დაელაპარაკეთ. მაინც თქვენი არ არის ეს ტელევიზიები. რაიონში, რეგიონში რატო ატარებთ ამას, თუ იმ რეგიონის წარმომადგენელს ერთი სიტყვის უფლება არ მიეცემა?
თუმცა ძალიან ძნელად მოიძებნება ალბათ ის პიროვნება, რომელიც მივა და ინტელიგენტურად გულახდილად ითქვის სათქმელს. აი ქართული ოცნება ძალიან მოიგებს იმერეთში რო ჩაატარებთ შეხვედრას, მიმიწვიეთ მე შეხვედრაზე, მე გამოვალ და არავითარი თქვენს მიმართ ცუდი რაიმე არ იქნება, აი რასაც ვამბობ ამ აბდაგვარი არაფერი და აი მე გეტყვით იმას, რომ იმერეთს რა ტკივა, თქვენ არც იცით ეს რა ტკივა იმერეთს და რა მდგომარეობა რეალურად იქ. პირს რო ამოიკერავს კაცი ჭიათურაში და თანაც სწორი მოთხოვნები აქვთ მათ ბატონი კაპანაძე, რომელიც კიდე ერთხელ მიმეორებ ყველა ხელისუფლებასთან რომ მოძებნა საერთოენა, სააკაშვილი იმის დროს, შევარნაძის დროს მე გამოდიოდი ძალიან მძიმედ მის წინააღმდეგ, გარკვეული პერიოდი რაღაც თითქოს ესე იგი მის მიმართ სისხლის სამართი საქმე აღიძრა, მობრუნდა სააკაშვილი, მისი ბიძა ყველანი წავიდნენ, მერე იმათაც აერიათ საქმე, მოვიდა ბიძინე ავანიშვილი და კაცი, რომელმაც გაძარცვა მისმა გუნდმა გაძარცვა ჭიათურა და ზესტაფონი, ადამიანი რომ შენი თანაქალაქელი ან იმ რეგიონში რომ მუშაო პირს ამოიკერავს და რომ ქალბატონები ზიანდა, იმასთან არ მივა არც გამგებელი არც გუბერნატორი, მათთან არ მივა მინისტრი, მათთან არ მივა ვინმე რომ იმედიანი სიტყვა უთხრას, მათთან არ მივლენდა რაიმეს არ დაპირდებიან, ეს რა ქვეყანაა ხალხო და რისი იმედი გაქვთ? აი ეს არის ყველაფერი ის რაც დაკავშირებულია, აი პირის ამოკერვა კერად დაჯდნენ იმაში მაღაროში დაჯდა, ესე იგი 30-მდე ჭიათური მარგანეცის თანამშრომელი, მე გამოვაცხადე იმას, რომ თუ სახელმწიფო არ მიეხმარებით მაშინ მე ჩავალ ჭიათურაში, თუ ვერ მოიძებნება გზახსნის ჩავალ და მეც დავჯდები გუბერნატორი, მეც დავჯდები მართალად, აღდგომა მოდიოდა 2002 წელი იყო, ჩავედი, ისე შეშინდნენ, მაშინ ბაგრი პატარკაცშვილმა გადაწყვიტა ყველაფერი, აღარ მინდა სხვა დეტალებზე აღარ ვლაპარაკობ, ვინ თქვა უარი და რატომ და ვინ, ესე იგი ბიძინა ივანიშვილმა მითხრა, მაშინ შევარნაძემ თუ არ დამირეკაო ისე არაო და ყველამ გაიგონა მაშინ იქ, მე მგონი ყველანი ისხდნენ იქ, როცა ვთქვი რომ მე გინება არ ვიცი არავის გამოუსმენია, ჩემგან მაშინ ვთქვი რომ ერთი შევარნაძის და იმისიც მეთქი რა ქვია ბიძინა ივანიშვილის, მე მაგათ შევარნაძეს ის ამთხო, მე იმერეთს გუბერნატორი ვარ და იმის ხათი კი უნდა კონდეს იმას, რომ თქვა თუ გთხოვდა გასაკეთებელია შენი თანაქალაქელები და ზემო იმერლები ზიან იმაში იღუპებიან, აღდგომა მოდის და მიეხმარეს $300,000 სესხებაზე იყო, ესე იგი უპროცენტო სესხის მიცემაზე იყო, არ გააკეთა ბიძინა ივანიშვილმა დეტალებზე სხვა დროს, გააკეთა ბადრი პატრაკაცშვილმა და ჩავედი, მაინც ჩავედი მე მაღარველებთან და ამოვიყვანე ზემოთ ჭიათურაში, ზეიმი იყო იმ დღეებში და ბადრი პატარაკაცშვილმა $300,000 კი არა, მე მგონი $600,000 გამოაგზავნა ორი თვით კი არა ოთხი თვით და უპროცენტო. ამ ქვეყანას თანაგრძნობა დაიკარგა ერთმანეთის მიმართ, ამის მაგალითია, აი ხედავ ჩვენ რა დღეს შეგვაგდეს არჩევნებთან, ერთ პოლიტიკურ პარტიას იმ 18-დან ერთი თანაგრძნობა არ გამოუხატავს, ერთ ჩემთვის რო დაერეკა ვინმეს და ეთქვა რომ რა მტრები ხო არ ვართ ერთმანეთს, ეთქვა რომ ბატონო თემური ჩვენს მიმართ ეუბნებიან რომ სირცხვილია ჩვენ რო გაგვატარეს და თქვენ ვარ გაგატარებენ, იმიტომ რომ ჩვენ გადავწერეთ და თქვენ ნამდვილად გააკეთეთ ესო, ამას ეუბნებიან ბატონ თემურ ბობოხიძეს, ბატონ გიაკუჭავას და სხვებს და სხვებს და სხვებს. მე არც კი დამირეკეს ან თუნდაც მომივიგეთ სასამართლო ვინმეს რო დაერეკა, კარგი ის 18 პარტია, სხვა პარტიები ხო ამას არაკეთებენ და ნახეთ ერთი ტელევიზია არ აღმოჩნდა ქვეყანაში. აი რას ნიშნავს ჩვენი პოზიცია, ჩვენ რო ვამბობთ რომ ოცნებაც თავის სატელიტებით უბედურებაა ქვეყნის მომავლისთვის და ნაციონალური მოძრაობაც უბედურებაა ქვეყნის მომავლისთვის. რა არის საჭირო დავიჭიროთ და დავხრიტოთ? არა, საჭირო არის პოლიტიკური გუნდი, რომელიც ამ დაგროვილ პოლიტიკურ ნაგავს გადაამუშავებს უდანაკარგოდ. ამიტომ ამბობ ჩვენ რომ ბიძინა ივანიშვილი საჭიროა, მაგრამ არა პოლიტიკაში, იქ სადაც იცი საქმე იქ და მიხეილ სააკაშვილიც, მაგრამ არა ამ ამბიციებით
და არ ასე რომ ჭკუა სასწავლიდეს თელ საქართველოს, ბოდიში უნდა მოიხადოს წარსულისთვის და ასეთი ამბიციები არ უნდა ქონდეს. აი ჩვენი მიდგომა, ჩვენ ვამბობთ იმას, რომ ამ ქვეყანაში არ იქნება ეს აგრესია დამთავრდება, მაგრამ როგორ ჩანს ისინი ერთმანეთს ავსებენ. დღეს რეალურად 30 წელია საქართველოში მოკავშირით მოყოლებული, ნაცმოძრაობით გაგრძელებული და ოცნებით დამთავრებული არცეც არაწყობდა და არაწყობს გუნდი, რომელსაც შეუძლია კონსტრუქციული თანამშრომლობა. არაწყობთ. რომელი გუნდი აწყობთ? დესტრუქციული. ხელისუფლება, რომელსაც დესტრუქციულთან ომი და ამ ომითი თანამშრომლობა ურჩევნია კონსტრუქციულთან ურთიერთობას, ის ამ ქვეყნის ხელისუფლება არ არის. მეცნიერებაა კონსტრუქციული. მეცნიერება. მითხარით, მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდენტები მიდიოდნენ, ახლები მოდიოდნენ. ერთხელ, როდესმე მისულა პირველი პირი ქვეყნის და მეცნიერებისთვის სიტყვა უთქვა, მე ვერ ვიხსენებ. თამაზ გამყრილიძეს უდიდესი მეცნიერი თელი დილის 9 საათიდან საღამოს 6 საათამდე ელოდებოდა მიხეილ სააკაშვილს და ბოლოს უთხრა: მე ხوار მომიწვევია, თუ უნდა დარჩეს, თუ უნდა წავიდესო. აი ასეთი რამ აკადრეს. ორი აკადემიის პრეზიდენტი გააქციეს, იჭერდნენ, ერთი დაიჭირეს სოფლის მეურნეობის მეცნიერებათა აკადემიის და ბატონი ალეკო თავხელიძე გაასრო და როდესაც ევროპაში შევხვდი ლომონოსოვის უნივერსიტეტის რექტორს ბატონ სადოვნიჩის, მოვიდა, მითხრა რომ გაიგო ქართველი ვიყავი და მითხრა მოვედიო, რო ჩახვალ საქართველოსში, მადლობა უთხარი სააკაშვილსო. და მე ვთხარი, მე ოპოზიცია ვარ, მეთქი სააკაშვილსო, მით უფრო მადლობა უთხარიო, რომ ალეკო თავხელიძე გამოაქცია საქართველოდანო. მე როგორც კი ჩამოვიდა, აქ მე თვითონ მოვძებნეო და ესე იგი შევთავაზე კათედრა გავხსენი სპეციალურად. ბინა ყველაფერი გადაუწყვიტე და მსოფლიო რანგის მეცნიერი მყავს ალეკო თავხელიძისა და საქართველოდან საქართველოს ჯიჭერდნენ და გააქციეს. ბატონი გიორგი კვესიტაძესგან მისმენია სასწაული რამები მაგზანა, როგორ წერილებს უგზავნიდა და როგორი წერილები რჩებოდა უყურადღებოდ. უაღრესად ავტორიტეტული კაცია ბატონი როინ მეტრეველი. როგორ მინდავა რომ ბატონმა როინმა რომ აი ეს მართაც მიიწვიოს გარკვეული ჯგუფები და ანალიზი გაკეთდეს ქვეყანაში არსებული მდგომარეობის და აი ვთქვათ მართლაც ითქვას ის რომ რეალურად რა მდგომარეობაში ვართ. ქვეყანა სადაც ბანკებს 7 თვეში 2 მილიარდი სუფთა მოგება აქვთ და ქვეყნის მოგება 2 მილიარდია, სულ მთელი ქვეყნის ყველა ობიექტის, აი ბანკებისა, აი უმეტეს სილი, აი სათამაშო ბიზნესის ამის და 2 მილიარდია. ეს ქვეყანა წაქცეული ქვეყანაა. რაც არ უნდა მიმტკიცოთ თქვენ ეკონომისტებო და როგორც არ უნდა მითხრათ, ამ ორ ციფს რო გეტყვით და რომ გეტყვით კიდე ერთი 20 ციფრი მაქვს, მაგრამ აი მესამე ციფს ახლა არ მინდა გადავაჭარბო დროში, რომ ესე იგი ერთ წუთში უნდა დავამთავრო. 261 მილიონი, 261 მილიონი გაიცა შტატგარეშე ხალხზე ხელფასი 7 თვეში ხალხო. კატასტროფა ეს. ეს არის კატასტროფა. თქვენ ამ ხელისუფლებების იმედი გაქვთ? ღმერთმა ხელი მოგიმართოთ. მე ვიქნები იმ ადამიანებთან ერთად, რომელთაც მიაჩნიათ, რომ დიდარ ქვეყანაში ღარიბად არ უნდა ცხოვრობდეთ. რომელთაც მიაჩნიათ, რომ პრიმიტიული პოლიტიკური აზროვნების ეპოქა უნდა დასრულდეს და მეცნიერების ერა უნდა დაიწყოს. აი რომლებიც მოისმენენ ხალხის წერილს და გულიანად აი ახლა რომ დაიწყება ამ წერილებს, რომლებიც მოისმენენ იმ პროგრამულ დოკუმენტებს, ესე იგი ამ სახელმწიფო დოქტრინის ჩათვლით, რომ მოისმენენ ამას და ჩვენ შევეცდებით, რომ ხშირად აი ესენი გამოვიდეს და ხალხმა ნახოს და მოისმინოს. აი ამ პროგრამების მეცნიერთა კონგრესის პრინციპებით ხალხის მიერ შექმნილ პოლიტიკურ გუნდს ეუბნებიან უარს არჩევნებში მონაწილეობაზე. ყველაფერი მე მგონი გასაგებია. მაგრამ ვიყოთ, ჩვენ ვიცით, რომ ყველაფერი კარგი წინაა და აი ყველაფერი კარგი წინ რომ არის, ამისთვის არის ბრძოლა სიცოცხლის ფასად. ჩემგან ღალატი არ იქნება.